სოლოლაკში ასათიანის ქუჩის მცხოვრებლები წყლისა და კანალიზაციის მილების სარეაბილიტაციო სამუშაოებს საპროტესტებენ. მოქალაქეები სამუშაოების გაჭიანურებაზე და მის უხარისხო შესრულებაზე საუბრობენ. მათ თითქმის სისტემის შესვლა რეაბილიტაცია თითქმის ერთი თვეა მიმდინარეობს. მილები ჯერ გამოსვალეს, თუმცა გაუმართავი აღმოჩნდა და მონტაჟი ხელახლა გახდა საჭირო. ასათიანის ქუჩის მცხოვრებლებმა ვითარებაში გასარკვევად ადგილობრივ გამგეობას წყალკანალის სამსახურსა და მერიასაც მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მიმდინარეობს ზაფხულის შუა ცხელთვეში, ივლისის თვეში, გარკვეული სამუშაოები უკვე აგვისტოა, მეოთხე ტვირა, ძალიან ნელი ტემპით და მაგრამ ამასაც მოითმენდა ადამიანი გარკვეულ წესებს, რომ იცავდნენ. მაგალითად, ერთ დღეს შეიძლება წყალი ჩაიკეტოს ისე, რომ არავინ არ გაგაფრთხილოს, მერე წყალი გაუშვან და ზოგ ოჯახს მიეწოდება, ზოგ ოჯახს არ მიეწოდება, არ ამოწმებენ წასვლის წინ და მეორეა ის კიდევ, რომ აი დღეს მაგალითად ჩემთან მეორე მეზობელთან ამოვიდა ტრაპიდან სააბაზანოში კანალიზაციის წყალი. ეს არ არის მარტო ჩემი პრობლემა. სუნია ეზოში. ვერ დადის, ვერ შემოდის, ვერავინ. წყალმა კანალმა თქვა, თუ მართლა პრობლემა არის, უნდა ბოძის გიხდით, ჩვენ არ გვეხებაო. მე მომწეს ცხელი ხაზი არქიტექტურული სამსახური, რომელსაც დაურეკე და თავისთავად ტელეფონის დაუტოვე უთხარი ვინცა რომ დამიკავშირდნენ და გამაგებინონ რა ხდება, კაცუშენს რეაგირება არ ქონია. ნუ მაინტერესებდა რატო ხდება ასე და მე გავარკვია, ეს არის ფირმა ტენდერში გამარჯვებული, მერიაში გაუმარჯვია და როგორ გამარჯვა რა მონაცემებით ვერ გავიგე, იმიტომ რომ ელემენტად მოვიდნენ სამუშაოდ ნახაზები არ გააჩნიათ. იმიტომ ამდენხანს სწავლობენ რომ ვერ აერთებენ, გესმით, მილები ვერ იყო. ეხლა რო ჩაადეს ეს მილები, აღმოჩნდა რომ წყლები კიდე მოედინებოდა. თუ მათ ვერ შეერთებენ, სწორად ყველაფერს ეს წყლები ხო გამოურეცხავს ზირს. ამ ანტიკვალ სახლს